Bonjour mon ami, je m'appelle Leila. Je suis pianiste. 8 ans. J'habite à Tbilisi, capitale géorgienne. გამარჯობათ. მე ვარ ლეილა სიღმაშვილი, რესპუბლიკის დამსახურებული არტისტი. მუშაობ რუსთაველის თეატრში. 60 წელია სამსახურში ვარ. გახლავთ უკვე 80 წლის. მე პროფესიონალი პიანისტი ვარ, რომელმაც რუსთაველის თეატრში იმუშავა საკმაო ხანი, მონაწილეობა მაქვს მიღებული 25 სპექტაკლში. ჩემთვის ეს დღევანდელი დღე განსაკუთრებულია და რატომ გეტყვით? რადგანაც კავკასიური ცაცის წრე იდგმებოდა 35-15 წლის მანძილზე, 35 წელი ეს საკმაოდ ვადაა იმისთვის, რომ მომნატრებოდა სპექტაკლი. ამიტომ ძალიან ბედნიერი ვარ დღეს მონაწილეობა მივიღე ხელმეორედ აღდგენაში, სპექტაკლის აუდიო აღდგენაში. მე 35 წლის მანძილზე მხოლოდ ამ სპექტაკლს უკრავდი რუსთაველის თეატრში და მოვიარე, რომ არ მოგატყუოთ, ჩინეთის გარდა მთელი მსოფლიო. ალბათ 30 ქვეყანა, 32. ძალიან დიდი მადლობა.